საქართველოს პრეზიდენტმა კურორტ ბახმაროს განვითარების პროექტის ფარგლებში მიმდინარე სამუშაოები დაათვალიერა. მიხეილ სააკაშვილმა ვიზიტისას ბახმაროს როგორც კურორტის მნიშვნელობასა და მის პოტენციალზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ მალე ახალი თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი სამედიცინო ცენტრი აშენდება. პროექტი, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება, ბახმაროს ცენტრში 15 ადგილიანი თანამედროვე სტანდარტების ტიპის სასტუმროს მშენებლობასაც ითვალისწინებს. აშენდება 100 მაყურებელზე გათვლილი ამფითეატრის ტიპის კინოთეატრი და მოეწყობა სპორტული მოედნები. ესე აქ მოედანი გაკეთდება, აქ სახალს ხოდა პრობლემა სახლების დაკანონების და რაღაცა გადაწყვეტა რეგისტრში. ზოგს რაღაცა ძველი ისინი ქონდა რაღაც დოკუმენტები, რაღაცა ერთ გადაუწყვეტეს საქმე. მიმდინარეობს. სულ რამდენი ათასი სახლია? 3000-მდე სახლი არის. 3000, ხო, ნუ. პატარა სახლი. ეს არის 3000 ქართული ოჯახი, რომელიც დაიშვებს და ზოგს ზოგს შენ რამდენი მეშვებს ხოლმე, ასე რომ მაგაზი მეტი. ესეთი ის ტის კურორტი, აი საგანძურია მართლა, ესე გვაქვს მარტო ალბათ ბესტია ბაკურიანი და ეს